Ciulkeanis represiuli politikis mizanshia sakhmtsipo konservatoria umaglesi sastavleblis khelmzvanelobis devnis daqeba kulturis ministrma pirdapir parlamentis tribunidan daanonsa. Tea Ciulkeani proces reformas utsodebs realuri mizani ki konservatoriis rektoris dascha, romelits kinotsentrshi mimdinare moulenebs kritikuli postit gamoekhmaura. Aprotestebda rusul kanonsats. Tbilisis sakhmtsipo konservatoriis rektortan pirveli interviu Liza Tsitsishvilma chatsera, romelits pirdapir etershi guertsdeba. Luca, ghiert tebit, tbilisis muzikaluri, umaglesi sastavleblis konservatoriis istoriuli muzeumidan da, getkvit rom chven ramdenime tsutis cin chavtseret Nana Sharikadze, romelmaz dilit gamoaqveqna posti Facebook-ze da akhla mogtsa pirveli interviu, es ar aris pirdapiri pasuhi Tea Ciulkeantan im braldebebze, romelits ismota Gushin tribunidan, is ambobs rom mas ar sul shevides polemikashi da komentari gaaketos imaze, ra braldebebits moismina srulat, tumtsa საუბარი მას სურდა უფრო მეტად საქმეზე და იმ გავლენის გზაზე, რომელიც გაიარა მუსიკალურმა უმაღლესმა სასწავლებელმა კონსერვატორიამ 106 წლის წინ დაარსებულმა მუსიკალურმა სასწავლებელმა. დღემდე 4 წელია ნანა შარიქაძე ხელმძღვანელობს ამ უწყებას და უნდა ითქვას, რომ ძალიან ბევრი რეფორმის ავტორია ბოლო წლებშიც, მათ შორის და საერთოდ რეფორმები, რომელიც Ciulkeanმაც ახსენა ამ სასწავლებელში ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო. ეს არის ნანა შარიქაძის პასუხი ამ ამბობს, რომ მან არიცის რეალურად რას გულისხმობს, რომ ამბობს, რომ აქ არ არის აკადემიური საბჭო სათანადოდ დაკომპლექტებული და რომ არის ძირეული ცვლილებები განსახორციელებელი, იმიტომ რომ ყველა კვლევის და საერთაშორისო ანგარიშების მიხედვით კონსერვატორია სწორედ აკმაყოფილებს ყველა იმ საერთაშორისო სტანდარტს, რომელიც მნიშვნელოვანია უმაღლესი სასწავლებლისთვის. ნანა შარიქაძეს ჩვენ ასევე ვკითხეთ, საიდან დაიწყო მისი აზრით ეს ყველაფერი, რა გახდა მიზეზი. Მან თქვა, რომ ის ღიად გამოხატავდა პროტესტს რუსული კანონის წინააღმდეგ და იყო ქუჩაში მაშინ საზოგადოებასთან ერთად და ნამდვილად ასე იყო, მე თავად ჩავწერე დროების რეპორტაჟისთვის და თავად ნახე ის რუსთაველის გამზირზე და გარდა ამისა მან არაერთხელ დაწერა ხელოვანთა მხარდასაჭერი პოსტი, მათ შორის კინემატოგრაფისტების პროტესტის დაწყებისთანავე და თქვა, რომ ისთვის წარმოუდგენელია კულტურის ასეთი პოლიტიკა 21 საუკუნეში. მოდით ჩვენ ვნახოთ სულ პატარა ეპიზოდები Ciulkeanის გუშინდელი გამოსვლიდან სწორედ ამ თემაზე და შემდეგ ნანა შარიქაძის პასუხი. Თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში რეფორმა აბატონებოდა ქალბატონებო განსახორციელებელი, ვინაიდან დღევანდელი თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია უფრო მაღალი ხარისხის სახელოვნებო განათლებას უნდა აწოდიდეს ჩვენ სტუდენტებს, რასაც ის სამწუხაროდ ვერ ახერხებს. მაშინ მინისტრმა კეთილი უნდა ინებო, იბოძო და ხელმძღვანელი შეცვალო. ამას ჩვენ აუცილებლად გავაკეთებ. ინასწარი დასკვნა, რომელიც მივიღეთ თავარი მიგნებების შესახებ სააკრედიტაციო საბჭოს მხრიდან, რომელიც ყავდა ჩვენ აქ მოსული ერთი კვირის მანძილზე, პირდაპირ აღნიშნა, რომ კონსერვატორიის საგანმანათლებლო სივრცე და განათლების მიცემის პროცესი შეესაბამება 21 საუკუნის სტანდარტებს. და ეს იმიტომ შეესაბამება, რომ რეფორმები ბევრი წლის წინ დაიწყო კონსერვატორიაში, სწორედ კურიკულუმის მიმართულებით, სასწავლო გეგმის მიმართულებით და მაქსიმალურად ვცდილობდით, მათ შორის პანდემიის პირობებშიც ვმუშაობდით ამ მიმართულებით, რომ ჰარმონიზებული ყოფილიყავით ევროპულ საგანმანათლებლო სივრცესთან. მე, როგორც ვიცი, რექტორზე არ ყოფილა საუბარი, ხელმძღვანელობაზე იყო საუბარი. მე ამ მიზეზებზე ნამდვილად ვერ ვილაპარაკებ, შემიძლია ვივარაუდო, რომ მრავალი მიზეზი არის, ალბათ ერთ-ერთი არის მონაწილეობა მარტის აქციებში, შემდეგ ხარდაჭერა და კულტურის მოთვინიერებაზე ღიად საუბარი და ასევე საუბარი იმაზე, რომ აკადემიური თავისუფლება, კვლევის თავისუფლება და ინსტიტუციის ავტონომია არის ძალიან მნიშვნელოვანი ფასეულობა და თუ კი ამ მიმართულებით არის რაიმე პრობლემა, მაშინ მე მგონია, რომ ეს არის უბრალოდ სისტემის კრახი. Სულ მაინტერესებდა, რატომ არ სჭირდებათ მცოდნე და იდეით შეპყრობილი ადამიანები ამ ქვეყანაში, წერს ნანა შარიქაძე. არჩევნები 10 ოქტომბერს არის შანიშნული. არჩევითი რექტორი, მომდევნო რექტორი სპეციალურმა საბჭომ, აკადემიურმა საბჭომ უნდა აირჩიოს და ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები ამ სასწავლებელში.